Ჭრელია სერიოზულად. მოკლედ დილის 12 საათიდან შაკო დაგვეკარგა, ავიდა მარტო ფეხით, მონასტრიდან ავიდა აყვა და შეგვაშინა ძალიან, აგერ შევიკრიბეთ ბიჭებიც მოდიან, ვიფიქრეთ რომ ავიდოდით, გამოვიდა ხაზზე ახლა და გითხრა რომ დაახლოებით 1 მეტრიანი თოვლიაო და ფიზიკურათო წარმოუდგენელიაო, თან ახლა გვიან ამოსვლაო. და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ცოტა დღისი დავიგეგმოთ დილას ადრე, ცოტა მზეც გამოვიდეს რომ ეს თოვლი ჩაადნოს და მე დავიწყოთ გეგმა რა. ალბათ კვირისთვის, რა ვიცი, ბექაკ ძალიან კვირა შენ. თქვენ? შენ? ალბათ მოახერხეთ რაღაც. ხო რა და ბიჭებიც მოახერხებენ რა. ტრაქტორს 150 ლა. საიდან მოგიყვანა? აი თოვლი იყო, რავი, მეტრიან ამქერში. რო შევარდი? სად რა ადგილზე? აქვე მომაზრე. გადავჭერე და იქიდან გავუყარე. და შუაში ნამქერი იყო, მე გავანგრევე და წონა იყო თოვლის რავი 700 კილო ალბათ კუბატურა. ამაც უნდა ეგრევეზე. სველია, ხო? ანუ ძალიან ძიმე თოვლია, ძალიან სუდი და ძალიან სუდი და სველია რა. ეხა მედი ხარ? აღარ უკვე ვიპოვეთ ის კაცი, ვისაც ვეძებდი და გადავდეთ რა. ანუ ის თავარი მანქანაზე არა. ის წავიდა თვითონ ფეხით მარტო წავიდა, არ დაგველოდა დღეს და შეგვაშინა მთელი დღე არ ჩანდა რა. ეხლა გადავწყვეტეთ სამსახურის მერე აგვერბინა თან მანქანაზე და თან ის გვეპოვა და ვიპოვით. მოკლედ რადგან შაკო ვიპოვეთ, აღარ გადავწყვეტეთ ღამეს სიარული და გადავწყვეტეთ კვირას წამოსვლა. ავალთ ახლა მონასტერთან, შაკო მონასტერთან არის. იქიდან უნდა ჩამოვიყვანოთ იქამდე ავალთ რომ მშვიდობით ჩამოვიყვანოთ ეს ბიჭი და მე უკვე კვირას ერთად მოვარტყავთ და წავალთ. აი შაკო სად გაუტოვებია თავისი მანქანა. ამოვიდნენ ბიჭებიც. წავედით. ძალიან ცუდი თოვლიაო რა და ანუ ეს იმას ნიშნავს რომ ძიმე თოვლია, იმას ნიშნავს რომ პატარა ამობუქსავებაზე პრეალდება და სრიალებს და ყინულივით ხდება და ნამქერში კიდე მიწოლა რთულია. ასვალზე ვდგევარ ჯერჯერობით და რამე ისეთი ყველაზე ტკბილი მოგონება მოგვიყევი, ვაი მოგონება რო ქვია მაგას თუ გაქვს. ლაგაი მოგონება იყო, რომელიც კავშირში იყო რამე თავგადასავალთ. აი ეს ფორს მაჟორი თემა ხო ქონია ყველაზე მაგარი რა და დავიც ერთხელ იყო დავიძინეთ აქამდე დავიძინეთ იმას უყურებდი შნორკელს ყეყოფოდა თუ არა. მე ვიყავი სალონში მწყულად, შესაბამისად შევცურეთ, შეჯიბრება იყო. წერტილი ავიღეთ, მაგრამ მე გავაგზავნე წინ მოძრაობა, იმიტომ რომ ცოტა იგვიანებს GPS და მაგას არ მოგცემ ყურადღება. შევყევი და ძალიან დარიღმად შევედი. ამასობაში მანქანა ატიპტივდა, ანუ გამოგვეცალა ძირი. ხო. და როგორც ყოველს პირველი უკანა ნაწილი აიწია, ხო? ნუ რა თქმა უნდა, იმას მაგრამ საქმე იმაში იყო, რომ წერტილი უკვე აქ რო ავიღეთ და რევერსი მივეცი მანქანა არ იწროდა. მე როგორც აღმოჩნდა ამოყვანილის სასუნთქი მქონდა ავტომატური კოლოფის ცუდი და იქიდან ჩავიდა წყალი კოლოფში. შესაბამისად ზეთი გაზავდა წყლით და всё, კოროპი აღარ მუშაობდა. ამიტომ უკუსლა ვერ მივეცით ვერანაირად, თორე ისე ფსკერზე რაღაც მომენტში დავჭდი. და ვიდეოცა რა თავიდან ბოლომდე გადაღებული. ესე იგი, უყურებ რომ აქედან დაიწყო წყალის ჩამოსხმა, კარებს თავისთავად ვერ აღარ, იმიტომ რომ წნევა სანამ არ გათანაბრდება წნევა, მანამდე წყალს ვერ გაარებ და აშა გადახდა უკან სიდმაზე, რა ქვია, სავარძელზე, იქიდან გააღო კარი, ის კარი ჯერ კიდევ მასში იყო, ჰაერში იყო, ანუ წყალი არ ეხებოდა, გავიდა უკან და ის არის უკანა ბამბერზე შემოსკუპული. და მე ახლა რა ფიქრებში ვარ, ჯერ ფსკერზე არ ჩავედით რა და არ ვიცი შნორკელი გვეყოფა თუ არა და მე ძალიან ზვირად მიდის ამის ძრავი. და არ მინდა რომ ერთის ჩაქრეს მანქანა, იმიტომ რომ შეჯიბრის გაგრძელების იმედი მაქვს, ჯერ არ ვიცი
კოლოფია, შრო წყალი არის. და შესაბამისად არ მინდა რომ ისა რა ქვია, ჩავაქრო და რო ჩაქრება, ეგ რო ცივდება აგრეგატები, იწოვს მე წყალი ყველა. ხო. და მეორე მხრივ, წყალი იმატებს და ვხვდები რომ სალონში ბევრი ხანი ვერ გავჩერდები. რაღაც მომენტამდე აქამდე ამოვიდა წყალი. სულ დასველდი. ხო, მე პერიოდი რა არის? ზაფხული თუ არა, რაღაც პერიოდი დაახლოებით ნოემბერია. წყალი არის 4 გრადუსი ალბათ რაღაც 6 გრადუსი. შესაბამისად რო ხვდები რომ უნდა ესე იგი წყალი ჩამასხას მე მაღალი ის მაცვია ვერსები არ ვიყავი სველი გამოვარდი დავდექი პაროგზე რა ხო და ეგ მანქანა იძირება და გააღე კარები გაიღო ოცნეო გაქანაბრდა და მე გააღე კარები და იძირება შესაბამისად უნდა გადავწყვიტა ანუ აქრობთ მანქანას ან არა პაშა იქნა ყარაულობს იმას შნორკელს მე აქედან უკვე ეს წყალში რო არის უკვე გასაღები აღარ ჩანს სადან ხო და შევძვერი სალონში, როგორც კი შევძვერი სალონში წყალი ჩამესხა, წყალი რო ჩამესხა, ეგრევე სივი რომ მოხდა, მასკენ დავპანიკდი და თან ვერ ვნახულობ სად არის გასაღები, იმიტომ რომ ეს სულად ცირე რჩება, სულ ცოტა რჩება და პაშას ვეუბნები, ვიგინები, რომ თქვი სად არის ვერ ვნახულობ ამ გასაღებს, ვერ ვნახულობ, უნდა ჩავაქრო, რაღაც ნერვიულობებში ის არა ძის იქ დასველებული არა იქ და მოიცავ კაცო ჯერო არისო კაცო მე ამდენ გლახაობაში მივაგენი ამ გასაღებს და მიკავია ხელი და всё მივხვდით რომ დავსტაბილურდით всё ქვევით აღარ ჩალის მანქანა დარჩა ალბათ დაახლოებით 10 სანტიმეტრი შტორკელამდე რა ხო და ნუ ელექტრობა ყველაფერი ძრავი მუშაობს შესაბამისად პაშა უკან რო იყო უკან ჯალამბრით უკან ამოვაგდით მანქანა და რო ამოვედით მე ნახეთ რომ კოლოფში წყალია და ნუ არაფერი არ ეშველება რა ეგ იყო განსაცდელი და ის ბეტერზე რო გადავარდა და რაღაც მე მანქანაში არ ვიყავ ამიტომ იქ კომედია იყო მაგის ამოყვანა თორე ნუ განსაცდელი პრინციპში არ ამოყვანით ხო ჩაყვინთა ვიღაცებმა ხო რომ გამოვაგდეთ მე ყვინთე და ვინ არ ყვინთა იქ მე რაღაცები რო ამოგვეტანა მანქანა რამდენი მეტრი იყო მე რო ვდგებოდი გადაყირებული მანქანაზე, მანქანა იყო ასე დაწოლილი და საბურავზე რო ვდგებოდი, ვერ ამოვდიოდი. ეგ ვიდეო მაგ ნანახი. ხო, მე დაახლოებით 2 მეტროა სიმაღლეში, ანუ 2 მეტრო პლუს ცოტათი რა. სიღრმეში იყო ჩასაყვინთი რომ რაღაცები ამოგეყოდა. როგორც აღმოჩნდა სხვათა შორის ჰოლივუდის ფილმებში რო არის, აი მანქანა რო გადავარდება და ტიპები რო ხტებიან ამ ხიდიდან და რაღაც უაზრო სიღრმეებში რო ცურაობენ და რაღაც 3 წუთი რო არიან. ახლა როცა ექსტრემალურ და სტრესულ სიტუაციაში ხარ, ძალიან მალე იცლება ჟანგბადი ორგანიზმში. და სიტყვაზე თუ ჭყუპალაობისას და გლახაობის დროს რაღაც 30 წამი ძლებ, ის შეიძლება 5 წირე 7 წამი გაკეთო, ამიტომ მივხვდი რა მაგარი ბიჭები არიან ეს ფრიდაივერები, რომელიც ეგრე წყლარდებიან, რომ ხელა სიგნალზე ჩავიდნენ რა. მან ხო სხვა პულსი იმას იჩერება, გულის და ჟანგბადი მალე იცლება და მეტი უნდა მოხმარება. თავისი ნიუანსი ხონია მაგასაც არ ვიცი. და იმ შემთხვევაში აი ჩაძირული როცა იყავი იმ დონეზე დაცული გაქვს შნორკელი რომ შანსი არ არის წყალი არ შემოგივა? აბა გამორიცხულია. მე აქ ხარ რაც ვნახე რამოდენიმე შემთხვევა ბიჭებში ხარ რომ ჩაუვარდათ გინა არ გინა მაინც მოხვედრილია რა წყალი იმიტომ რომ გერმეტულად მაინც ბოლომდე არ არის დახურული აი რო გაიარო მაგრამ რო ჩარჩე უკვე ხო დიდი ალბათობით შედის წყალი რა არა ეგ ნიშნულოვანია რასა მე ჩაქრება კიდე არ მინდოდა რომ ჩაქრო მე იმიდან ჩობალიდან შევა სალნიკებიდან შევა ხო რა სალნიკებიდან თუ იმიტომ რომ იქ შიგნი რომ მუშაობს მაინც დადებიც ნება ასე თუ ისე და აგრეგატის ბრიუსმოს ტემპერატურა ცივდება ინარჩუნებს როგორც კი გაცივდება შეიკუმშება თუ არა სალნიკი აბარა აქამდე რომ წყალი არის ის ძრავი უკვე 1 მეტრო ქვევით 1 მეტრო უკვე 0.1 ბარი არის 0.1 ბარი უკვე საკმარისია რომ სალნიკმა იმასთან რა ქვია და ამ ხიდებში რომ ჰაერს უშვებენ ხოლმე თქვა მოლორბას ხო გაკეთებული მაგრამ თუ ნორმალური ისა გაქვს რა ქვია საპუნი გაქვს საჰაერო გაკეთებული კონკრეტულად ბოლო შემთხვევაში არ არის საჭირო მე მქონდა გაკეთებული მიზანმიმართული რომ ნაშვებოდი შეუშვებდი დადებით წლებას აქ 0.1 0.2 ბარი იმის მიხედვით რამ სიღრმეზე ჩადიხარ თუ ჩადიხარ 1 მეტროზე 0.1 ბარი ასე შემდეგ და იჭერს არა რა თქმა უნდა არ იჭერს ანუ რო გაუშვებ წნევას ეს წნევა დოზირებით დაბალი დოზირებით უნდა მიდიოდეს სულ ხო ანუ ეგრე არ არის რაღაც სივრცეში შენი უმშავ ჰაერს და იქ არა ხო რა თქმა უნდა იმიტომ რომ საჰაეროც ხო აქ იმ საჰაერო და ხო გამოდის სულ უშვებ საქმე იმაშია რომ იქ საჰაეროცა ისა რა ქვია მიწოდება უნდა იყოს სულ ამიტომ ხშირად თუ წნევა ზედმეტი მოგივიდა ადგებოდა ზედს გამოუშვებს იქიდან ანუ ფაქტიურად ნასოსივით მუშაობს და მოაგდებს ამ ზედს ამიტომ ის არის საფათო ამბავი არის და მე გამოსილება აჩვენა რომ არა აუცილებელი იკავებს ჩვეულებრივად ეგ ხო, ნუ ბევრ შემთხვევა მქონია, მაგალითად უნიმოგის ხიდებზე წინ ყოველთვის შემდიოდა წყალი რა, ყოველთვის. რო გაჩერდები დიდი ხანი წყალში შედის რა. მაქსიმუმ 10 წუთი წყალში რო დადგე, წყალი შედის შიგნით.
ავიდეთ მონასტერთან მოტრიალდეთ მაშინ და აქ დავხვდეთ რა. შეიძლება თუ იქ არიან ასულები. ნახავთ იქ თუ არა და ეხის კვალი ეთყობა. გამოვიდეთ ახლა. ავეცდებით მოვტრიალდეთ, იქით აღარ შევიდეთ. აი აქ უნდა მოვიდეს. შაკოც ამოვა, ალბათ აქ აქედან გაყოლია კიდევ 3 ადამიანი, მარტო არ გაუშვეს. მოდიან რა. ჯაბა როგორც ყოველთვის ხობზეა ბიჭებიც. და დიდი ალბათობით აი ამ ხელათოვლის გამო პირდაპირ კვირას დავგეგმავთ გასვლას რა. უკვე რამდენჯერ ვიძახი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უნდა ვიწოლო და ამის ფასად არ ღირს. ჯობია პირდაპირ ავიდეთ ლაითად კვირას. ლაითად არ გამოვა, მაგრამ იქაც საწვალებელი იქნება დიდი ალბათობით. შედეგს დავდებთ ერთხელში. ო, შედეგს აუცილებლად დავდებთ. ჩვენ დაბლა უნდა ჩავიდეთ, ბექა ესე რომ გამოვიდნენ იმ გადასახოთ. ხობის ღვთისმშობლის მონასტერი. წავიდე 2005-ზე ჩამოვალ. ეგ 100 არის ახლა? 100 არის 3000-ი. ბრავო გოჩი. არა 42-ები უნდა დავაყენო მეთქი რა. ხიემერე. რაღაც ელოდეთ. ის არის, ბარე გადმოდი. აი, რამაცია. დაო. არა მე მეწყვი ახლა ისეთები ეს რა ფირმაა? რავი აბა. Snowline არა სუპერ სპორტ. აგერა წარმოებენ გრუპს. ამ მდგომარეობა, აბა მიდი. რავი. ავედით ქობის მონასტერში ამოვედი და ეს შენ რო იცი ბაგის გზა, პორტალებიანის გზა. იმ გზით ავედით. შენ რო ავდივართ ხოლმე აქედან. შენ რო ადიხარ ხოლმე ხო ბაგით. ანუ ჭირიდიდგორის გზაზე, სადაც ის აი ისეთი დაღმართია რა. დიდგორის სასასრულს რო უერთდება, ხო, ვიცი ეგზა. ძალიან მან დიაგერი ახლაც დამალულია, არავის არ უნახია. მე ვიცი სადაც არის და რო ავალ ავიღებ.აში საპოვნელია. ხო და რა ეს ბიჭები დამეხმარდნენ და მივედით. ზემოთ შეიძლება დადგომა რა მანქანით, იმიტომ ეთყობა მზე აცრუნებს და თოვლი არ არის, მაგრამ სანამ მიხვალ იმ ადგილამდე, ანუ თვითონ ის შემაღლება 3 გზა რო ამოდის, ხო იცი შენ იცი ეგ ადგილი. დანამქრულია. ხო და იქიდან გადმოიხედე, ჩანდა აი ზედა ანძის მხარე დანამქრულია? ანძის მხარე არ ჩანს. მაგრამ ეგ 3 ჩასასვლელი, აი ანძის ძირში რაც ჩადის, სულ დანამქრულია. ну რა ვიცი ჩვენ როცა ავედით მაშინ კოტესთან ეგ დანამქრული იყო მაშინაც და გაიარე, ხო? ხო და თვითონ ერთი რა ვიცი კარგად თუ ჩათვლი პოზიტივად, თვითონ სადაც უნდა მივიდეთ, იქ საერთოდ თოვლი არ არის და ქვებია. ჩანს იგი ქვები? სრულად, 30 მეტრაზე არაფერი არ. ანუ საიდან ჯალოები უნდა წამოვიღოთ, ქვები ჩანს? კი, საერთოდ თოვლი არ არის. ხო და всё, მაშინ ჩვენც ეგ გვინა, დავდგეთ. რა ვიცი, მაინც ადგილზე შეაფასე, მაგრამ არაფერს არ ჩააცურებს რა. შრალი ქვებია. ძალიან კარგი. ჩვენს ბოლო თუ და მასიური არის, შეგვიძლია ამოუთხარო და გამოვიყენოთ იმ. ხო. თუ არ დაეცა მე თავს. დავუჩდები. ძალიან კარგი. მოკლედ მეგობრებო, კვირას რა, კვირამდე კვირა შევიდრებებით. ალბათ დილას მანამდე დავდებთ პოსტს და ვისაც სურვილი გექნებათ
რა თქმა უნდა 40+ საბურავებით და ჯალამბარებით შეგიძლიათ შემოგვიდეთ. ა? პორტალები აღარ განიხილება. ვინც ვართ აქ ვართო ყველა. მხოლოდ პორტალები.